გადილის ჩურჩუხა ლამაზი ყვავილი შხაპუნაწუნა სწორედ მეოთხე გაზაფხულია ერთადაც მეოთხე გაზაფხულია ყოველდღე ერთი სკოლისაკენ მივიჩქა მეოთხე გაზაფხულია ერთი საკლასო ოთახი და გავყურეთ ვერც დასკდომით ერთად ვიხდით ზარის დარებას ზარი დაირეკა ჩვენს ფოთლები ვიდავშირალდებათ რაოცებ გავიდა ეს დრო თითქოს უშინია გახარებულება და გაოგნებულება რომ შემოვაგრძელოთ სკოლაში ეს 4 წელიწადი ცხოვრების საძირკველია ცხოვრების წყაროს სათავეა ბეწვის ხიდია სიბნელესა და სინათლის შუა გადებული რა ბევრი იყო დასაწყისი წინდებარე 4 წელი და რაც უკან გამოდრა დღეს აც უკვე უკან მოტოვები რანი ვიყავით 4 წლის წინათ და რანი ვართ დღეს ამ კითხვის პასუხი ჩვენი დღევანდელი ღონისძიებაა ძვირფასო სტუმრებო პატივცემულო მასწავლებლებო ჩვენო თანატოლებო მოგესალმებათ მეოთხე კლასის მოსწავლეები ალბანის გამოყენებით შეიძლება ყველა სიტყვის დაწერა. მაგალითად, თუ ჩუმადგინდა რაიმეს მოსყვება რომ ეგარ მომწე. განიშნე, რა პრობლემაა? რომ არიშნებ ჩვენ რა, ვერ მივხვდებით? ამას ფინიკიელები 3500 წლის წინ მიხვდნენ პირველად. შეგვი 21 საუკუნეში ამბობ არ მაინტერესებსო. მსოფლიოში ყველა სჭირდება ალბანი. თავისი თუ არა, სხვისას იყენებენ. ჩვენ ქართველებს საუკეთესო სრულყოფილი ალბანი გვაქვს. მთელ მსოფლიოში დღეს დაახლოებით 14 ალბანია. ქართული ალბანი კი ერთ-ერთ მათგანს წარმოადგენს. ისე იგი საუკეთესოა? არა, ბევრი ასოგერაა ქართული ალბანში. ბევრია 33. შენ შილაკაზე ცხოვრობდე 50 ასოგერის სწავლა მოგიწევდა. არა, შენ ახალ გვინეაზე გირჩევნია. იქაურ ალბანში 12 ასოგერაა. არსად არ მინდა ცხოვრება, აქ მინდა. ნეტა ვინ გამოიგონა ქართული ალბანი? იცი, რამდენი თავა, რამდენი საუკუნე უფრთხილდებოდა მას ჩვენთვის. იცი, რამდენი შრომა გასცენ, ჩვენამდე რომ მოეღწია. გინდა მოგიყვეთ
ქართული ალბანისა და ენის ამბავი. მინდა, როგორ არ მინდა? ჩვენი მეგობრები დაგვეხმარებიან. მე-11 საუკუნის ქართველი ისტორიკოსის ლეონტი ბროველის აზრით ქართული ალბანი შეიქმნა ჩვენს წელთაღრიცხვამდე მესამე საუკუნეში. ქართლის პირველი მეფის ფარნავაზ პირველის მიერ. ესე ფარნავაზი იყო პირველი, ამან განასხვავ სიტყვა ქართული დასაკარი დროსთან. სხვა ენა აღარ აიზრახებოდა. ქართლში თვინიერ ქართულისა. შეჰე ფარნავაზ ქმენ ერთუთავდაბა მოე შენ ქართველ სიგნი პირველი შენ დაუკვირდრე ეს საერთობა და ერთობისა წესი და ძალა. ჩვენი გონების საძირკველს შეადგენს ის ენა, რომელსაც პირველად ვსწავლობთ მშობლებისა და ახლობლებისაგან. ეს არის საკავშირებელი ალბანის ენა, ენა ჩვენი წინაპრებისა, ჩვენი ხალხისა, იმერისა, რომელსაც ჩვენ ვეკუთვნით. ამ ენას დედაენა ეწოდება. არსებითი ნიშანი, რომლებიც მისი სული და გული ენა კვადი ჩაევლება მარტივი ენა არის ხალხის მაჯისცემის გამომხატველი. ენის მოსწორება თვით ერის მიზეზს მოასწავლებს. დედაენა ადამიანს ძვირფას ესწავლა. დედაენის დღე საქართველოში სახელმწიფო დღესაც წავიდა და ყოველწლიური 14 აპრილს აღნიშნეს. დედამიწის ზურგზე დედაენისთვის სხვაგან ძეგლი არსად დავიდგათ. ყველგან საქართველოში არ იმართა იგი, რადგან არც ერთი ერისთვის არ შეუსრულებია დედაენას ისეთი როლი, როგორც ქართველი ხალხის ცხოვრებასა და ისტორიაში. ქართული ალბანი რომ არ ქონოდა, ჩვენამდე ვერ მოაღწევდა ქართული ლიტერატურის უძველესი ძეგლები. მათ შორის ვერც გენიალური ვეფხისტ ყაოსანი ვერ გავეცნობოდით და ვერ გავიაზრებთ შეუდალებელ აფორიზმებს. რაცა კაცსა არა სწადეს, არა საქმე არ იქნების. ლეყვილობისა სწორია, თუ იყოს, თუ დახვადია. რომ სახელისა მოხვეჭა, ყოველსა მოსახვეჭას.
საქართველოს სჭირდებოდა მასზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები, რომლებიც მისთვის არაფერს დაინანებდნენ. ასეთი რაინდებიც გვიბოძა ღმერთმა ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი. საძირკველი განათლებისა არის წერა-კითხვის ცოდნა. სწორედ ამ საძირკველის ჩადგმას ეხმარება დედალია. ეს რთული საქმე საკუთარ თავზე აიღო იაკობ გოგებაშვილმა, რომელმაც შეისწავლა ანიბალის სწავლების თავისებურებები, წესკანონები და ყოველი ასოგერა სიტყვებში გააცოცხლა. აი ია, აი თითი. იაკობ შექმნა დედაები, რომელიც მითეული ქართულის ძალიან ჯგუფს. გოგებაშვილი დედაებას უწოდა ბურჩი ეროვნების. დედაები სიბრძნის მოჩუქჩუხე ცხრაწყა. აი ია, აი თითი, აი მთელი სამყარო. დედაები სიტყვის კოლა, მზისხმები დართული, დაშაქრული, დათაფლული, დედაენა ქართული. სულ უჭკნობი გაზაფხული, ყვავილების შრია, ბულბულების ფრთების გაშლა, სალამულის წკრია. ქართული ენა ისეთი რომ მრავალფეროვანია. ათაშჭი გამოვლი, თელიჭი გახენა, მახაზერის ფეხის ადმა, თვალის პირველ ახენა. მიგვასწავლა სიყვარული, მშობლიური მთავრის, ნაბიჯ-ნაბიჯ მოვატარა, მიწის ყველა ტკაველის. მიგვასწავლა სიყვარული, ყანების და ზვების, მინდა ლოცავების ძი, შუქი, გათენების, მამა-პაპის სიყვარული, მიგვასწავლა პირველად, შეესაში გამაგრება, ქვეყნის გასაყვირველი. დარკანილი ჩემოედო, ჩვენი ქვეყნის კიდეგას. აკონჟილე და გლაფიცა, საქართველოს დიდება. დედაენას დედასავით მოფერება სჭირდება. ვინ წამყიდა რუსთაველის სიყვარულის ალმული, ასე ძლიერი მიგვასწავლა სიყვარული მამულის. დედაენა მკლავრო მინთებს, კერძი ციცინათელებს, ამგანც თუ არ მოუვარე, ისე ველი ქართველი. დედაენა სიბრძნის წილი, მოჩუქჩუხე ცხრაწყალი, აი ია, აი თითი, აი მთელი სამყარო.
ერთიანი საქართველო. მისი ბარი, მისი ზღვა და მისი ქედი, მისი ხალხი, მისი დიდი მომავალი დაილოცოს დედაენის შემოქმედი. არ მოაშალოს იმედი ჩვენი, ქვეყანას ჩვენსთვის. ძლებით განველოს მომავლისმენი, სათქმელი გვეთქვას. წინ მიგვიწყდეს ლამპარი წმინდა, ნათელი აღდეს. ზემოთ ჩახჩახა ქართული ციდან წყალობიდან. არ მოაშალოს იმედი ჩვენი, ქვეყანას ჩვენსას. ძლებით განველოს მომავლისმენი, სათქმელი გვეთქვას. ხარი გიმღერის ნანასა, ზღაპარს გიამბობ ჭადარი, ზეცნა მარღის თამასო, ეჭვები ნაავადარი. საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? ცა ვარსკვლავებით ინთება, ცა არცა რისი სადა. თორე რომ ამობრწყინდება, გული გაფრენად მზად არის. დიდება, შენი დიდება, სხვა საქართველო სად არის? მინდვრები, ქართლის მინდვრები, ქედები, ხარდაშვილები, თაში ტყედანაგინდები, ეში ქორბუდაინები, ბარად შრიალებ ჭადარი, ზესუმღერია ჩიტები, ხალე მოსილო დიდები, სხვა საქართველო სად არის? მშობლიურო ჩემო მიწავ, შენ საყვარელ სახელს ვიცავ, რომ დავიცავ შენს დიდებას, წინაპართა ძვლებს დავიცავ. ასი კავკასიის ფარდა, ეს ამერი და იმერი, მისი ხელი ხმად სიკარდა, მისი მრავალჟამიერი. მიყვარს მარად ხნე და ძმური, თუში შავი და ხელსური, აჭარა და ტრიალეთი.
აღმოსავლეთ დასავლეთი გზა მიხვეულ-მოხვეული იამნანა მეგრედე აფხაზური მოხებული ლასტარ ბევას ისპიტყვი შეღებილი ხალკახი რაჭალე ჭუმია შორით ახლო მესხე ჯავახეთი მშობლიურო ჩემო მიწავ შენ საყვარელ სახელს ფიცავ რომ დავიცავ შენ სიმართლის სისხლით ნაპოვნ გზებს დავიცავ ყვას დახურეთ მაღლით ჯვარის მონასტერი სიამაყე მოვიარე თადაბარი მაგრამ მსგავსი ვესავნახე ხუროთ მოწყված არ ყავს ჩვენი მეომარი და მგოსანი და ჩუქურთმა უფრო ძველი ვიდრე ვეფხის ყაოსანი მშობლიურო ჩემო მიწა შენ საყვარელ სახელს ფიცავ რომ დავიცავ იმ ლექს და ხმას იმ ჩუქურთ მიშუქს დავიცავ მიწა სადაც ხნავდა თესავდა მოკირწყლული იყო ძლებით მოღაღადა უკეთესად ვინე მოსახელო წლები მწარხულთა რაძლიერი ნათებს აქ დროის თვალი დადიგა ჩან შვენიერი საქართველოს მომავალი მშობლიურო ჩემო მიწა შენ საყვარელ სახელს ფიცავ რომ დავიცავ შენს მიღწევებს შენი დროშის ფერს დავიცავ 26 საუკუნის წინათქმულენ ქართულ აღრას ხელნაწერი გავლით დროის მოგვითხრობენ გმირთა ამბავს სულ თქვა ძველი წიგნებისა შვენიერი ძველიება სული ქართლის ცხოვრებისა რუსთავების სარვაფი მშობლიურო ჩემო მიწავ შენ საყვარელ სახელს ფიცავ რომ დავიცავ შენ სახალ გზებს შენს უახლეს წიგნს დავიცავ ახლა ვეღარ გეტყვით ბედი საქართველოს ნაწამებო ქართლს განუდგა იმერეთი საკუთარი სურსამებო თემურლენგის ვერ წამოვა ველურობის ხმა დასახი თბილის რომ არ ბერდა ხროვა ჯალალედინ ხორეზმშაჰის მშობლიურო ჩემო მიწავ შენ საყვარელ სახელს ფიცავ რომ დავიცავ შენს მშვიდობას შენს მთასა და ზღვას დავიცავ მშობლიურო ჩემო მიწავ შენ საყვარელ სახელს ფიცავ გიცავდი და გიცავ მარად გიცავდი და გადაგიცავ
და სიხარტული. რამდენი ადამიანის წრეები, მონატრებული მზერა, ავგაროზად გულზე ჩამოკიდებული მშობლიური მიწა, შეწირული სიცოცხლე, გონება, შუქი ნათელი და სულის უკვდავება. მე პატარა ქართველი, კაკასელის თების შვილი და განსხვავების სხვა ყოფნას მირჩევნია აქსენტი. ქართკახეთი მე, გურია და სამეგრელო, ყველა ჩემი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. ქვეყნის თვალიათ ქვეყანა, ღვთისმშობლისა არის წილი. ბევრმწარე დღეს მოსწრებია და უნახავს ბევრის ტკბილი. ხანთუ მტერი აოხრებდა, იყო მგრელი ჩემის ცხარის და ბრწყინვალე დროძას გონია, დრო დავითის და თამარის. მე პატარა ქართველი ვარ, სახელოვან ერის შვილი, გამსუს მეგოს სასახელო, მე ციცოცხლე და სიკვდილი. იცით, დედა საქართველოს, ბაღნარს რატომ ეძახიან? ყლადალაღად მოშლიანი, ბაღია და ვენახია. ახალგაზრდა ქალბატონები ასე თავს რომ ევლებიან. ბაღ ბოსტანით, ბაღ-ჩაბაღით, მოქარგული ველებია. ერთი ასად მოგეზღობა, თუკი კარგად გაირჩევი. ტოტებს ყვიტლად დახუნწულებს, თავაზობენ ნარინჯები. ყლადალაღად მოშლიანი, ბაღია და ვენახია. აი, დედა საქართველოს, ბაღნარს რატომ ეძახიან? იწა, ბუნება, ეს მოქარგული თაბარი, ვასები პურის ყადები, ველებზე ოქროს ფაფარი. შენია, შენი ციცოცხლებს, რასაც კი თვალით გასწვდები. შენ მოგენდობა გულღიად, როდესაც ლავაშკაცდები. გიყვარდეს შენი ქვეყანა, სიმართლის ფუძემდებელი. იგია შოთა სამშობლო, გონების მადიდებელი. Sakar
როგორც ველებზე, ჯეჯირის მწვანე ფაფარი. კბილია, როგორც ძილის ძველი ქართული ზღაპარი. კბილია, როგორც სულმერი, ახლად მოხდილი ღვინისა. კბილია, როგორც სულმერი, ახლად გამოწვა ყურისა. კბილია, როგორც გუგეში, ბედისგან დაჩაგრულისა. კბილია, როგორც მეგრე, ამოვსებული თავარი. ჩემი სამშობლო სულმუხტის და მარგალიტის საგანი, ამრი გადაყვავებული, ხანი მეუ საგანი. ჩემი სამშობლო ქვეყანა, რა ლამაზია, რა კარგი, ცაფირუს ხმელეთ ზურმუხტი, ნაირფერებით ნაქარი. ტკბილია, როგორც რუსტველი, ტკბილია, როგორც აკაკი, ხალხის შრომაში გართული, ამღერებული ფანდი. იადონების გალობა და იაღნამა ქართული. წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. თავს არ მოიკლავს ქართველი. არა, ის შეიძლება ბრძოლაში მოკვდეს ერთილები. სიცოცხლე მარად გაგრძელდეს ქვეყნა და განმეორდეს. საქართველოში როცა გდებოდი, უფრო და უფრო ამაზე. წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. ჩვენ მასშტაბობას ვერ გამოვიდეს. ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს. ჩვენ შეიძლება ბრძოლაში მოკვდეთ, მაგრამ არც მაშინ ტოვებს სიცოცხლეს. რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს, სიკვდილის ყველა კარი დარაზე, და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავხდით ამ ქვეყანაზე. სომეთ აფხაზეთი დასაბრუნებელია. დარბეული სახლები კვლავ ძველ პატრონებს ელია. დაისწორეთ სამაჩაბლო დასაბრუნებელია. ირდებით რომ საქართველოს ყავიხილავთ ერთიანს და ვიბრუნებთ რაც საყვარლეს. რადგან